მოგესალმებით, მე გახლავართ ირაკლი გოლეთიანი, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს გამარტივებული შესყიდვების სამსახურის უფროსი. ლექციის მეორე ნაწილი, რომელსაც მე წარუძღვები, შეეხება სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების ისეთ მნიშვნელოვან ეტაპს, როგორიც არის სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვა და მიწოდების ბაზრის კვლევა. სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვა და მიწოდების ბაზრის კვლევა წარმოადგენს სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების უმნიშვნელოვანეს ეტაპს, რაც თავის ხრის განაპირობებს შემდეგ შესყიდვის სწორად და გონივრულად განხორციელებას. სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვა და განხორციელება არის შემსწავლელი ორგანიზაციის პრეროგატივა, რომელსაც ის სრულად წარმართავს საწყისიდან საბოლოო ეტაპამდე. სახელმწიფო შესყიდვების ფაზა შედგება ძირითადად 4 ნაწილისაგან. ეს არის სწორედ დაგეგმვა, ანალიზი, განხორციელება და ხელშეკრულებების მართვა. გონივრულად და დროულად დაგეგმილი სახელმწიფო შესყიდვები ხშირ შემთხვევაში სწორედ განაპირობებს იმ პროდუქტიულ შედეგს, რომელიც განხორციელებასაც მიზნად ისახავს სახელმწიფო შესყიდვების განხორციელება. დაუგეგმავი და დაგვიანებული ტენდერები და სახელმწიფო შესყიდვები პრაქტიკაში წარმოქმნის ძალიან ბევრ პრობლემას, რის აღმოფხვრაცაც სწორედ ემსახურება ჩვენი ტრენინგები და ჩვენი სალექციო კურსები. პირველი და მნიშვნელოვანი ეტაპი, რაც ეხება სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვას, წარმოადგენს ეტაპების განსაზღვრა თუ საიდან ვიწყებთ და რით უნდა დავიწყოთ ზოგადად სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვა. პირველი და მნიშვნელოვანი ამოცანა თავისთავად არის საჭიროების განსაზღვრა. მოგიხსენებათ, კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ ამბობს, რომ სახელმწიფო შესყიდვა ეს არის შემსწავლელი ორგანიზაციის საჭირო მომსახურების საქონლის ან სამუშაო შესყიდვა. შესაბამისად, სწორედ საჭიროების განსაზღვრით იწყებს შემსწავლელი ორგანიზაცია შესყიდვების განხორციელებას. საჭიროების განსაზღვრას უკავშირდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის სახელმწიფო შესყიდვების წლიური გეგმის შედგენა, რომელიც, როგორც მოგიხსენებათ, კანონმდებლობით ადგენილი წესით ყოველი წლის 20 ნოემბერს უნდა ჩაბარდეს. უნდა მოხდეს სისტემის C-პლან მოდულში ატვირთვა და ამ გეგმის მიხედვით უნდა დაიწყოს შემსწავლელ ორგანიზაციამ შემდგომი ქმედებების განხორციელება. სახელმწიფო შესყიდვების წლიური გეგმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი სწორედ დაალაგება, სწორედ განსაზღვრა შემდეგ წლის განმავლობაში განაპირობებს შესყიდვების წარმატებულად განხორციელებას. ხშირ შემთხვევაში აქაც ვაწყდებით მნიშვნელოვან პრაქტიკულ პრობლემებს, რამდენადაც საშუალოდ ყველა სხვილი საბიუჯეტო ორგანიზაციის გეგმა წლის განმავლობაში განიცდის ხშირ ცვლილებებს, მაგალითად ნებისმიერ ორგანიზაციას, რომელსაც შეგვიძლია ვნახოთ გეგმა, რომელიც ჩააბარა 20 ნოემბერს და გეგმა, რომელთაც დაასრულა საანგარიშო წელი 31 დეკემბერს, ნახავთ, რომ ეს გეგმა განიცდის ძალიან ბევრ ცვლილებას, გვაქვს კვარტალური გაცდენები და დაგვიანებით გამოცხადებული ტენდერები. შესაბამისად, გეგმის სწორად დაგეგმა, განსაზღვრა, კვარტლების განსაზღვრა, თუ როდის რა უნდა რომელი ტენდერი გამოცხადდეს, არის ამოსავალი წერტილი და მთავარი წინაპირობა, რაც განაპირობებს ტენდერების წარმატებით დასრულებას. მეორე მნიშვნელოვანი ეტაპი ეს არის ინდივიდუალური დაგეგმა, ტენდერების მომზადება, რაც არის უშუალოდ უკვე აქტიური სამუშაო ეტაპი, რაც გულისხმობს სპეციფიკაციების განსაზღვრას, ბაზრის კვლევის ჩატარებას, ტექნიკური დავალების განსაზღვრას და ასე შემდეგ. აი, ტექნიკური დავალების სწორად განსაზღვრა, სპეციფიკაციების სწორად განსაზღვრა ასევე არის უმნიშვნელოვანესი ეტაპი და დიდწილად ძირეულად განაპირობებს შესყიდვის სწორად და ეფექტიანად წარმართვას. მნიშვნელოვანი ასევე პოტენციური მიწოდებლების გამოკითხვა, რომელიც სხვადასხვა ფორმა არსებობს, რომელზეც აუცილებლად ლექციის განმავლობაში ვისაუბრეთ. ასევე მნიშვნელოვანი არის საკვალიფიკაციო მოთხოვნების სწორად განსაზღვრა, სწორად განსაზღვრული საკვალიფიკაციო მოთხოვნები შემდეგ განაპირობებს სწორ კონკურენციას, ასევე თქვათ შემსწავლელი ორგანიზაციის საჭირო საქონლის ან მომსახურების ან სამუშაოს მიწოდებას. მოთხოვნების განსაზღვრის შემდეგ თავისთავად უმნიშვნელოვანესი ეტაპი არის ამის განხორციელება. ხოლო შემსწავლელი ორგანიზაციის შესყიდვების სპეციალისტის სამმართველოს ან განყოფილების მიერ არ ხდება შესყიდვების განხორციელება და თავისთავად აპრობირებული პრაქტიკაა, რომ ყველა შესაბამისი სტრუქტურული ერთეული, რომელსაც ეხება კონკრეტული შესყიდვა, იყოს აქტიურად ჩართული შესყიდვების დაგეგმვაში. ეს ეხება როგორც მხარჯავი დეპარტამენტის განსაზღვრას, ასევე პროექტების მენეჯერის განსაზღვრას, დარგის სპეციალისტების მოწვევას, თუ ასეთი გვჭირდება ტექნიკური დავალების განსაზღვრად, ასევე შესაბამისად საფინანსო სამსახურებისა და იურიდიული დეპარტამენტის ამ სამსახურის ჩართვას. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ყველა შესაბამისმა სამსახურმა სტრუქტურულმა ერთეულმა თავისი კომპეტენციის ფარგლებში
ჩაერთოს და აღმოუჩინოს დახმარება შესყიდვების სპეციალისტს, რომელიცაც მნიშვნელოვანი არის სწორი ტექნიკური დავალების ჩამოყალიბება და საკვალიფიკაციო მოთხოვნების განსაზღვრა. აპრობირებული პრაქტიკა არის მაგალითად სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში, როდესაც თითოეული სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელი ეს იქნება საინფორმაციო ტექნოლოგიების სამსახური, იურიდიული დეპარტამენტი თუ პირობითად ჩემი სამსახური, მისთვის საჭირო საქონლის ამომსახურების შეძენის დროს აუცილებლად არის ჩართული და შესაბამისად მისი კომპეტენციის ფარგლებში მონაწილეობს შესყიდვის დაგეგმაში. რამდენადაც თუ კომპლექსურად არ მოხდა შესყიდვის დაგეგმა და განხორციელება, მხოლოდ ცალკეული სტრუქტურული ერთეულის მიერ ამის მინდობა შესაბამისად უკავშირდება შემდეგ ძალიან ბევრ პრაქტიკულ პრობლემას. მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ერთ-ერთი შემსწავლელი ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელსაც უთქვამს, რომ მაგალითად ის არის როგორც დამგეგმავი, ასევე პროექტის გამკეთებელი, ზედამხედველი, ხელშეკრულებას ისაფორმებს და ასე შემდეგ. ხო, ანუ ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა, რომელიც იწვევს შესყიდვების სპეციალისტების გადატვირთულობას, დროის დიდ მოითხოვს, დროის დიდ რესურსს და არ არის ეფექტური. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ყველა სტრუქტურული ერთეული აქტიურად ჩაერთოს შესყიდვის განხორციელებაში. მიზანი, რასაც ემსახურება ბაზრის კვლევა, თავისთავად ამოსავალი წერტილი არის სახელმწიფო სახსრების რაციონალურად ხარჯვა. ბაზრის კვლევა სწორედ არის განსაზღვრელი ნაწილი ამისი, რამდენადაც ბაზრის კვლევის შედეგად მიღებული სავარაუდო ფასი, რომელთაც მოხდენ ტენდერის გამოცხადებას, შემდეგ განსაზღვრავს ტენდერის სავარაუდო ბედს. აქედან გამომდინარე, ბაზრის კვლევა, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი, უნდა იყოს სწორად და მაქსიმალურად ეფექტურად წარმართული, სწორად უნდა იყოს მოკლეული საწყისი სავარაუდო ფასი, რომ შესაბამისად მოხდეს კონკურენცია, დაინტერესებულნას ნარჩენდება მეტი მიმწოდებლები, რომელებიც შემოგთავაზებენ ჩვენთვის სასურველ პროდუქტს, სასურველ მომსახურებას გაგვიწევენ ჩვენთვის სასურველ ფასად და მივიღებთ იმ საშუალო ეკონომიას, რომელსაც ტენდერის საშუალებით ვიღებთ ხოლმე. აქედან გამომდინარე, ბაზრის კვლევის მიზანი არის სწორედ რაციონალური, გონივრული ფასის განსაზღვრა, რომელიც დაგვეხმარება, რომ მაქსიმალურად ეფექტიანად გავხარჯოთ სახელმწიფო სახსრები. კვლევის საგნის განსაზღვრის შემდეგ ვიწყებთ მისი შესაძლო სპეციფიკაციების განსაზღვრას. ამისთვის შეგვიძლია თავისთავად დაუკავშირდეთ მიმწოდებლებს, ასევე არსებობს კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომელიც შეგვიძლია აქტიურად გამოვიყენოთ და სისტემაში მაგალითად ხო ვიცით პრაქტიკა და აქვთ კანონმდებლობით განსაზღვრული შესაძლებლობა მიმწოდებლებს, რომ მათ დატოვონ კომენტარები, მოითხოვონ დაზუსტება შესყიდვის ობიექტის და ასე შემდეგ. საჭიროების და სპეციფიკაციების განსაზღვრა არის უნიშნულოვანესი ეტაპი, რაზეც ასევე მინდა კიდევ ხაზგასვით ვისაუბრო. რას ვიკვლევთ და როგორ ვიკვლევთ? სწორედ ეს არის ასევე მნიშვნელოვანი, რამდენადაც ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით ისეთ უჩვეულო მოთხოვნებს, რომლებიც შემდეგ განაპირობენ ტენდერის უშედეგო დასრულებას და ტენდერის უშედეგო დასრულების შემდეგ გვიწევს ისევ ხელახალი ბაზრის კვლევა, ხელახალი დაგეგმა, რაც თავისთავად მოითხოვს მეტ დროს, მეტ რესურსს და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია თავიდანვე სწორად განისაზღვროს და არ იყოს ბუნდოვანი და გაურკვეველი. ბუნდოვანი არის მოთხოვნა, როდესაც მაგალითად არ არის ბაზარი მოკვლეული იმდენად, რომ პირობითად არ ვიცით კონკრეტული საქონელი არის თუ არა ბაზარზე ხელმისაწვდომი. ხო, შესაძლებელია მაგალითად მოთხოვნილი გვაქვს პირობითად ცილის მარინი, რომელიც არის 60 მგ დოზით, არ არის საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე და შესაბამისად ასეთი მოთხოვნის დაყენება, ასეთი ტენდერის გამოცხადება თავისთავად გამოიწვევს მის უშედეგო დასრულებას, რამდენადაც ჩვენ ვითხოვთ ისეთ საქონელს, რომელიც ხელმისაწვდომი არ არის. აქედან გამომდინარე, როდესაც გეგმავთ ტენდერს, აუცილებლად უნდა გავარკვიოთ კონკრეტული საქონელი, კონკრეტული მომსახურება, ან სამუშაოს ტიპი იმ დროში, იმ მოცულობით არის თუ არა ჩვენთვის ხელმისაწვდომი. ტენდერის უშედეგო დასრულების ან უარყოფით შედეგის დასრულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა არის მიწოდების ვადების არასწორად განსაზღვრა. მიწოდების ვადები არის ის ვადები, მოგიხსენებათ, რა ვადაში უნდა განხორციელდეს საქონლის მიწოდება, სამუშაო შესრულება ან მომსახურების გაწევა. მიწოდების ვადების არასწორად განსაზღვრა თავისთავად იწვევს ტენდერის უშედეგო დასრულებას, რამდენადაც მიწოდებლებს პრეტენდენტებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ტენდერში მონაწილეობით, არ ეძლევათ გონივრული შესაძლებლობა, რომ მათ შეასრულონ ვალდებულები. ან ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მოკლე მიწოდების ვადების შემთხვევაში მიმწოდებელი პრეტენდენტი მაინც შემოვიდეს ტენდერში, გაიმარჯვოს, იმიტომ რომ მას აქვს რაიმე კომერციული დაინტერესება, მაგრამ იმ ვადაში, რომელიც ჩვენ მივეცით
ეს ვალდებულება ვერ შეასრულოს, რაც შემდეგον თავისთავად იწვევს მისი როგორც მიმწოდებლის პასუხისმგებლობას, მოგიხსენებათ არსებობს შავი სია, არის ფინანსური სანქციები, რომელიც მას შეიძლება დაეკისროს. მეორე მხარეს არის შედეგი, რომელსაც შემსწავლელი ორგანიზაცია ვერ მიიღებს, დაიკარგება დრო თავისთავად, დაიკარგება რესურსი და საქმე დარჩება გაუკეთებელი. ასევე ეს შემდეგ იწვევს გამარტივებული შესყიდვების წარმოქმნას და აქედან გამომდინარე მიწოდების ვადა, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ყურადსაღები, რომ სწორად განსაზღვროთ და სწორად მივცეთ მიწოდებლებს ის გონივრული ვადა, რაც საჭიროა შესყიდვის განსახორციელებად. შესაბამისად, მიწოდების ვადების სწორად განსაზღვრისთვის მნიშვნელოვანი არის ვიცოდეთ ბაზრის კვლევის დროს რა ინფორმაციას გვაწვდიან მიწოდებლები, რა რესურსი გააჩნიათ მათ, რა დრო აქვთ, ამის დაგეგმა უნდა მოხდეს წინსრებად, გონივრულად და არა შემჭიდროებულ ვადებში, რაც თავისთავად უკვე იწვევს მიწოდების ვადის შემჭიდროებას და ტენდერის უშედეგოდ დასრულებას. მოგიხსენებათ, კანონმდებლობა განსაზღვრავს ტენდერის მინიმალურ ვადებს. ეს არის მონეტარული ზღვრების მიხედვით 150.000 ლარიდან 300.000 ლარამდე, მომსახურებას და საქონელს აქვს სხვა ვადა, ან ეს არის 7-დან 10 დღემდე, სამუშაო შესრულებას აქვს 10-დან 20 დღემდე, შესაბამისი მონეტარული ზღვრების მიხედვით. ტენდერის მიმდინარეობის ვადა არის ასევე ყურადსაღების საკითხი, რამდენადაც მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ რა ვადას ვაძლევთ მიმწოდებელს, რომ ის გაიცნოს ჩვენ ტექნიკურ დაავადებას, ჩვენს მოთხოვნებს და აქედან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტოს ტენდერში მონაწილეობა მოემზადოს ტენდერსათვის. მიმწოდებლებს უნდა გქონდეთ გონივრული ვადა, რომ მათ შეიმუშაონ სატენდერო წინადადება, გაიაზრონ, შეადგინონ ხარჯდაღრიცხვა და გონივრული შემოთავაზება გააკეთონ და არა თქვათ ასე აქაც მოვითხოვოთ შემჭიდროებული ვადები, რაც მიწოდებლებს ართმევთ შეეძლო ფასს, რომ ისინი მომზადებულები შეხვდნენ ამ ჩვენს გამოცხადებულ ტენდერს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ განსაზღვროთ გონივრული ვადა და შესაბამისად ეს არ ავიღოთ მინიმალური ვადები, ხო? შესაძლებელია თავისთავად ავიღოთ მინიმალური ვადები ისეთ შესყიდვებს, როგორც არის სტანდარტული პრაქტიკული შესყიდვები, რომელიც ვიცით, რომელიც გამოცდილი გვაქვს, მაგრამ თუ ჩვენ ვყიდულობთ ახალ მომსახურებას, ახალი ტიპის საქონელს, რომელიც აქამდე არ გვიყიდია, შესაძლებელია, რომ გამართლებული იყოს ვადების უფრო მეტი ვადის მიცემა, ვიდრე სტანდარტულად ეს არის განსაზღვრული. შეიძლება თუ არა, მაგალითად თქვა ეტაპობრივად მიწოდების ვადის განსაზღვრა, ანუ ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევუქმნათ ის კომფორტი მიწოდებლებს, რომ მათ შეეძლონ წინადადებების რაციონალურად მომზადება, ჩამოყალიბება და არა წინსწრებად რაღაც კომერციული ინტერესის გამო ტენდერში შემოსვლა, რაც შემდეგ ასევე იწვევს ხშირ შემთხვევაში ხელშეკრულების შეუსრულობას ან არაჯეროვან შესრულებას. არის ტიპის შესყიდვებისა, რომელიც მოითხოვს სპეციალურ მიმდგომას და არ შეიძლება ამ ტიპის შესყიდვა იყოს დაჯგუფებული მსგავს ერთგვაროვან ობიექტთან, მაგრამ მიწოდების გათვალისწინებით, მისი სპეციფიკაციის გათვალისწინებით არ იყოს გონივრული ერთად გამოცხადება. მაგალითად, შემიძლია მოვიყვანო ერთ-ერთი შემსრულებელი ორგანიზაციის მიერ გამოცხადებული ტენდერი, როდესაც ის 2 წლის განმავლობაში აცხადებდა ტენდერს ავტომანქანების ტექნიკური მომსახურების შესყიდვაზე. ეს იყო ძველი ავტომანქანები, რომელსაც იყენებდა ის ვთქვათ დასუფთავების ან სხვა მიზნებისთვის. 2 წლის განმავლობაში მის მიერ გამოცხადებული არც ერთი ტენდერი არ დასრულდა ხელშეკრულების გაფორმებით და ეს იყო მნიშვნელოვანი პრობლემა. მიუხედავად არაერთი შენიშვნისა გაფრთხილებისა, შემსრულებელი ორგანიზაცია ვერ ახერხებდა სწორად მოთხოვნის განსაზღვრას. ერთი შეხედვით ამოცანა იყო მარტივი, რაც გულისხმობდა მაგალითად მანქანების ტექნიკურ დაავადების შედგენას, პრეისკურანტის შედგენას და ასე შემდეგ. ჩვენთან რეკომენდაციის შემდეგ, მაგრამ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება მასთან ერთად, რომ მოხდა გამიჯნა, ცალკეული ვთქვათ ის ახალი საქონელი, ახალი ნაწილები, რომელიც მას შედარებით ახალი მანქანებისთვის სჭირდებოდა, გადაჯგუფება მოხდა შესყიდვის ობიექტის, მაგალითად ვთქვათ ზეთების ტენდერი გამოცხადდა ცალკე, შედარებით ახალი მანქანების ტექნიკური მომსახურება გამოცხადდა ცალკე. ამან გამოიწვია მიწოდების დივერსიფიკაცია და შესაბამისად მის მიერ გამოცხადებული სამივე ტენდერი შედგა და გაფორმდა ხელშეკრულება და უკვე ამის შემდეგ ბოლო 2 წლის განმავლობაში მიყვება ამ პრაქტიკას და ყველა მის შედეგი სრულდება წარმატებით. ეს მაგალითი ცხადყოფს იმას, რომ როდესაც რაღაცას ვაჯგუფებთ და ამ დაჯგუფების შედეგად ჩვენ არ აგვყავს პოტენციური მიწოდებელი, ჩვენ შეგვიძლია ეს ტენდერი საჭიროების მიხედვით, როგორც ხაზგასმით აღნიშნეთ და არა ყველა შემთხვევაში დავყოთ
მოახდინოთ გადაჯგუფება, გამოაცხადოთ ამის მიხედვით და ამ გზით ვცადოთ, რაც უფრო ეფექტურია და ამას პრაქტიკაც ადასტურებს. ტენდერის განსაზღვრის დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის და დაგეგმვის დროს სეზონური ფაქტორების გათვალისწინება. საქართველოში გვაქვს 4 სეზონი და შესაბამისად თითოეულ სეზონს თან ახლავს თავის სპეციფიკა. მაგალითად, შეგვიძლია მოვიყვანოთ თქვათ ზამთარი, როდესაც ტექნიკური მარილის შესყიდვაზე ტენდერები ცხადდება ნოემბერ-დეკემბერში, რაც არის არასწორი. რამდენადაც მოგიხსენებათ, უკვე ნოემბერ-დეკემბერში საქართველოს უმეტეს რეგიონში და მაღალმთიან რეგიონში უკვე არის მკაცრი კლიმატური პირობები, თოვლი, შესაბამისად რთულდება მიწოდების განხორციელება და ტექნიკური მარილის შესყიდვის დაგვიანება იწვევს მნიშვნელოვან პრობლემას მოსახლეობისათვის და მაცხოვრებლებისათვის, ხო? აქედან გამომდინარე, პირობითად აი ესეთი ერთ-ერთი მაგალითი, მარტივი მაგალითი გვეუბნება, რომ ისეთივე ტექნიკური მარილის შესყიდვაზე ტენდერი უნდა გამოცხადდეს არა ნოემბერში ან დეკემბერში, არამედ უფრო ადრე, თქვა სექტემბერში, ოქტომბერში. შემსყიდველი უნდა მოემზადოს ყველა იმ შესაძლო კლიმატური პირობების გათვალისწინებით დაგეგმოს ტენდერი. მაგალითად, პირობითად სეზონური ფაქტორი არის ასევე ვირუსები და პრაქტიკაში ხშირად ვაწყდებით შემთხვევებს, როდესაც ცალკეული ფარმაცევტული პროდუქტები, რომელიც საჭიროა და რომელიც სახელმწიფო საავადმყოფოებს უნდა ჰქონდეთ, ამაზეც ტენდერები ცხადდება დაგვიანებით. ესეც სეზონური ფაქტორია, როდესაც ვიცით, რომ კლიმატურ ვთქვათ ზამთარს თან ახლავს ვირუსები, თან ახლავს ესეთი მსგავსი პრობლემები, აქაც ამ ტიპის პრობლემებს უნდა დავხვდეთ მომზადებულები და ტენდერებიც უნდა გამოაცხადოთ გონივრული ვადით ადრე. სეზონური ფაქტორი არის მნიშვნელოვანი ასევე სამუშაოების წარმოების დროს. მოგიხსენებათ, ზამთარში კლიმატური პირობების გათვალისწინებით ყველა რეგიონში საქართველოში სამუშაოების წარმოება პრობლემაა, რამდენადაც არის ყინვა, რაც ხელში უშლის თავისთავად სამუშაოების წარმოებას. აქედან გამომდინარე, მაგალითად, ზამთარი, ეს არის დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, ეს პერიოდი უნდა გამოიყენოთ აქტიურად ტენდერების გამოსაცხადებად, ტენდერების დასაგეგმად და შემდგომ უკვე ის ზაფხულის და შემოდგომის პერიოდი, როდესაც არის აქტიური სეზონი და სამუშაოების განხორციელება არის შესაძლებელი, უნდა მოხდეს აქტიურად სამუშაოების წარმოება. ანუ ეს სეზონური ფაქტორები ძალიან დიდ გავლენას ახდენს ტენდერების სწორად წარმართვაზე და წარმატებით დასრულებაზე. ბაზრის კვლევა გარდა ამ მნიშვნელოვანი ფაქტორების გათვალისწინებისა თავისთავად მოიცავს და გულისხმობს მიმწოდებლებთან აქტიურ კომუნიკაციას. რამდენადაც მიმწოდებლებთან აქტიური კომუნიკაციის გარეშე შეუძლებელია ტენდერების სწორად და ეფექტიანად წარმართვა. მიმწოდებლების აქტიური ჩართულობა საწყის ეტაპზე განაპირობებს მათ შემდეგ აქტიურ მონაწილეობას და რაც მეტი მიმწოდებელი მიიღებს თავისთავად ტენდერში მონაწილეობას, ეს უფრო ეფექტურია შემსწავლ ორგანიზაციის, რამდენადაც კონკურენცია, ჯანსაღი კონკურენცია განსაზღვრავს მნიშვნელოვან რაციონალურ ფასს და თავისთავად ხარისხს, რომელიც ჩვენ მინდა რომ მივიღოთ ტენდერში და სახელმწიფო სახსრების რაციონალურად ხარჯვას. პოტენციური მიმწოდებლები არიან მიმწოდებლები, რომლებიც აქტიურად იღებენ ჩვენს ტენდერებში მონაწილეობას. სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პლატფორმა, რომელიც შემსწავლ ორგანიზაციებს აძლევს საშუალებას, რომ მათ მოიძიონ პოტენციური მიმწოდებლები, დაუკავშირდნენ მათ, ნახონ, თქვათ, რა ინტენსივობით იღებენ ისინი ტენდერებში მონაწილეობას, განსაზღვრონ სავარაუდო ღირებულებები, დააკვირდნენ სახელშეკრულებულ ფასებს და ასე შემდეგ. ინფორმაციის წყაროებისათვის აი სწორედ სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემა არის საერთაშორისო წყარო, რომელიც შეიძლება ვთქვათ, პირველ წყარო არის ინფორმაციის განსასაზღვრად და უკვე დაგროვილი პრაქტიკა, წლების პრაქტიკა, რომელიც სისტემაში არის ასახული და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა რომ გაიცნოს მას, აძლევს შემსწავლ ორგანიზაციებს საშუალებას, რომ აქტიურად შეისწავლონ ბაზარი, ნახონ, ვთქვათ, რა ფასები ფიქსირდება ტენდერებში ანალოგიურ საქონელზე, მომსახურებაზე თუ სამუშაოზე, რა არის მიწოდების ვადები განსაზღვრული, სხვების, ვთქვათ, შეცდომები შეისწავლონ, რომ თქვათ მათ არ დაუშვან იგივე შეცდომები და ასე შემდეგ. გარდა თავისთავად სისტემაში შესწავლისა, რომელიც ერთ-ერთი საშუალება არსებობს მიმწოდებელთან კომუნიკაციის ისეთი ფორმა, როგორც არის იაკარის დღეების ჩატარება, რომელიც საწყის ეტაპზე შეიძლება განისაზღვროს, მაგალითად, როდესაც პირობითად შემსწავლ ორგანიზაციამ ზუსტად არ იცის ის ტექნიკური პარამეტრები, ის სპეციფიკაციები, რომელიც იმ საქონელს ან მომსახურებას ჭირდება, რომელიც მას აქვს და აქაც შეიძლება გამოიყენოთ მიმწოდებლების აქტიური ჩართულობა, მათთან შეხვედრა, იაკარის დღეების მოწყობა, საინფორმაციო კამპანიის წარმოება, ასევე არის
არის მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანი არის შესაძლებელი პლატფორმა, რომელსაც იყენებენ შემსრულებელი ორგანიზაციები, რაც გულისხმობს წინასწარ გამოცხადებას, დაანონსებას, სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზე ინფორმაციის განთავსებას, მოწვევას ბაზრის სკოლებში მონაწილეობის მისაღებად. ყველა შემსრულებელი ორგანიზაცია მაქსიმალურად უნდა იცადოს, რომ რაც შეიძლება მეტი მიმწოდებელი, მეტი პრეტენდენტი დააინტერესოს ტენდერში, მათ მიიღონ ტენდერებში მონაწილეობა, გააკეთონ შეთავაზება, რაც ერთიორად განაპირობებს ტენდერის წარმატებით დასრულებას. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ტენდერები უშედეგოდ სრულდება, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფრის ყიდვა შეიძლება ტენდერის საშუალებით, ამას სჭირდება კარგი დაგეგმვა, როგორც თავში აღნიშნე, სწორად განსაზღვრა მიწოდების ოდების, სწორად განსაზღვრა სპეციფიკაციების, დაუშვებელია ისეთი ტექნიკური სპეციფიკაციების შემუშავება ბაზრის სკოლებაზე, რომელიც ავიწროებს მიწოდების არეალს, ავიწროებს კონკურენციას, არის დისკრიმინაციული, არის ცალკეულ ვთქვათ მოდელზე ან საქონელზე ან წარმოებულზე მორგებული, ეს თავისთავად იწვევს პასუხისმგებლობას. ასეთი ტენდერები საჭიროდება მოგეხსენება დაუდის განხილულ საბჭოში, ეს უკვე ერთიორად ართულებს პროცესის სწორად განსაზღვრას, იკარგება დრო, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ტენდერების მიმდინარეობის ეტაპზე. დრო განსაზღვრავს ძალიან ბევრ ამას და აქედან გამომდინარე დროის გონირული ხარჯვა, გონირული დაგეგმა, რაციონალური მიდგომა ძალიან ბევრ პრობლემას აგვარიდებს თავიდან. ხშირ შემთხვევაში პრაქტიკაში ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც 2-3 თვის წინანდელი ბაზრის სკოლებით აცხადებს შემსრულებელი ორგანიზაცია ტენდერს, რაც არის არაეფექტური და არ არის რაციონალური. იმდენად, რამდენადაც მოგეხსენებათ, ბაზარი ცოლებადია, მუდმივად იცოლება ფასები, მუდმივად იცოლება მიმწოდებლები, შესაბამისად წინა წლის ფასები, წინა წლის გამოცდილებით, მაგალითად გამოცხადებული ტენდერები არის არაპრაქტიკული. არის ხოლმე პრაქტიკაში ისეთი შემთხვევები, როდესაც შემსრულებელი ორგანიზაციები წინა წლების ფასების გათვალისწინებით ისე რომ არ ატარებენ ბაზრის სკოლებას, ახდენენ ტენდერების გამოცხადებას, რაც თავისთავად არის დაუშვებელი. ყველა ტენდერს აუცილებლად თუ წინ უნდა უძღოთ ეს ბაზრის სკოლა. მნიშვნელოვანია რომ მოუძებნოთ ისეთი მიმწოდებლები, რომლებიც არიან აქტიურები და უბრალოდ იმისათვის რომ მივიღოთ თქვათ შემოთავაზება, ინოვის რომ შემდეგ პირობითად აუდიტთან ვიყოთ პირნათელი, არ არის ეფექტური, რამდენადაც ჩვენ უნდა შევეცადოთ, მოვიძიოთ ისეთი პრეტენდენტები, ისეთი მიმწოდებლები, რომლებიც არიან აქტიურად ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში და მათი შემოთავაზება არის რეალური და გონირული. აქაც ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ასევე მწვავედ დგას პრობლემა პრაქტიკაში და ხშირ შემთხვევაში ტრენინგებზე და სხვადასხვა პლატფორმაზე გვისვამენ ხოლმე კითხვას, როგორ უნდა განსაზღვროთ სავარაუდო ფასი. მოგეხსენებათ, ზოგადად ბაზრის სკოლას ახასიათებს სპეციფიკა, რომ მიმწოდებლები გვთავაზობენ სავარაუდოზე უფრო მაღალ ფასს, თავისთავად, ვიდრე შემდეგ ეს უკვე ტენდერის საშუალებით ხდება მის დაფიქსირება და როგორ უნდა განსაზღვროთ ფასი და რამდენი შემოთავაზება უნდა გქონდეს. პრაქტიკაში დამკვიდრებულია 3 ინოვისის პრაქტიკა, თუმცა აქაც ეს არ არის დოგმა და თავისთავად აქაც უნდა ამოვიდეთ შესყიდვის ობიექტიდან და მიწოდების არეალიდან. თავისთავად რაც უფრო მეტი მიმწოდებელი გვეყოლება, რაც უფრო მეტი პირი ჩაერთვება ბაზრის სკოლების დროს და დაგეგმვის დროს, ჩვენთვის ეს უფრო ხელსაყრელია, ჩვენ უფრო მეტ ინფორმაციას გვაძლევს და უფრო სწორად შეგვიძლია განსაზღვროთ. ძირითადი პრაქტიკა გულისხმობს შემოთავაზებებს შორის ყველაზე დაბალი ფასის განსაზღვრას და ყველაზე დაბალი ფასის აღებას. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მაგალითად შემუშავებული აქვს მეთოდოლოგია თუ როგორ უნდა მოხდეს სავარაუდო ფასის განსაზღვრა, რომელიც შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე გაიცნოთ, რომელიც ასევე იქნება წარმოდგენილი ამ ლექციასთან ერთად, იხელმძღვანელოთ ჩვენი მეთოდური მითითებებით და აქედან ეს დაგეხმარებათ აი ამ საკითხების დარეგულირებაში. სახელმწიფო შესყიდვების სწორად და გონიურულად დაგეგმვას, ბაზრის სკოლების სწორად განხორციელებას, რაც შემიძლია თქვა, რომ არის ტენდერის წარმატებულად ჩატარებისათვის მინიმუმ 50% მაინც თუ ჩვენ ეს სწორად არ განახორციელებთ, თუ ჩვენ სპეციფიკაციების სწორად არ განსაზღვრეთ, თუ ჩვენ მიწოდების ოდების სწორად არ განსაზღვრეთ, თუ ჩვენ გონიურულად არ დავგეგმით, დროულად არ დავგეგმით, გეგმიურად არ გამოვაცხადეთ ტენდერი, ვერ მივიღებთ იმ შედეგს, რასაც ქვია შემსრულებელი ორგანიზაციის საჭირო საქონლის მოსახურების ან სამუშაოს შესრულება, რაც შემდეგ განაპირობებს შემსრულებელი ორგანიზაციების ეფექტიან ფუნქციონირებას, სახელმწიფო სახსრების რაციონალურ და გამჭვირვალედ ხარჯვას. ამით მეორე ლექცია დასრულებულია. ნებისმიერი საკითხი, რომელიც შეიძლება გაგაჩნდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ ფორუმით გზით მოგვაწოდოთ. ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერ დროს გიპასუხოთ ამომწურავად და დაგეხმაროთ შესყიდვების სწორად განხორციელებაში.